ესე იგი, მოდი გავაკეთოთ პატარა ექსპერიმენტი, ძალიან იოლი ექსპერიმენტი. ეს არ არის უშუალოდ გარეგნობა, გარეგნობასთან, მაგრამ უყურეთ ჩვენი გარეგნობა მხოლოდ ჩვენი სახე და ჩვენი ნაკვთები ხომ არ არის. არამედ აი იმაში თუ როგორ გამოიყურება ადამიანი, დიდ როლს თამაშობს ასევე როგორ აღვიქვავთ ადამიანს, ხო? მისი სხეულის მდგომარეობა, ანუ აი სხეულის ნაწილების განლაგება, ხო? თქვათ, მხრებში მოხრილია, თავჩაქინდრულია, თვალები ქვემოთ აქვს დაშვებული თუ გასწორებული, გაჭიმული კისერ თუ ყელმოღერებულია ადამიანი და პირდაპირ თვალებში იყურებს და ასე შემდეგ, ხო? ხატი აქვს წერს, რომ 65% დამოკიდებულია შინაგანი მდგომარეობა გარეგნო მხარეზე ჩემი აზრით. ანუ რომელია ხატი უმთავრესი? შინაგანი მდგომარეობა, ანუ თუ კი გარეგნულად კარგად ვარ, შინაგანიც წამოიწევა, თუ პირიქით, თუ კი შინაგანად ვარ კარგად, მაშინ კარგად გამოვიყურები, ხო? აბა აი ამაზეც მიპასუხეთ, აბა რომელია უმთავრესი, შინაგანი თუ გარეგანი? და პარალელურად, სანამ თქვენ ჩატში მიპასუხებთ, გავაკეთოთ შემდეგი ექსპერიმენტი, ესე იგი აი ყველაზე ელემენტარული, ხო, ყველაზე ელემენტარული, ყველაზე უბრალო რამ. თავი, თავის მდგომარეობა, თავის განლაგება, ხო? აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თავი არის აი ასე. აი ასე. ხო, აი ეს ხო არის სწორად და აი ოდნავ თავი დაიხარა დაბლა. შეგიძლიათ თქვენ თვითონაც გააკეთოთ ეს აი ეს მოძრაობა, ხო? და მეც ხომ მიყურებთ, აღმიქვავთ, ხო? და მიუხედავთ იმისა, რომ თქვათ აქ ყველა კეთილგან წყობილნი ვართ და არავინ არავის არაფერში არ ემუქრება, ასე ვთქვათ, ხო? როდესაც ადამიანი არის აი ასეთნაირად, მისი შინაგანი მდგომარეობაც უყურეთ, აი ელემენტარული, ხო? დავაფიქსირე თავი ასე. და თითქოს აი თქვენს თავზე შეგიძლიათ გააკეთოთ, ხო? თითქოს რაღაცა აგრესიას ველი, ხო, აი ესეთი შინაგანი მდგომარეობა, როდესაც ესე ხარ. ან ვიღაცას თავდასხმას აპირებ და შესაბამისად აი ასეთნაირად არის თავი. და როდესაც ჩვენ ვხედავთ ადამიანს აი ასეთნაირს, ხო? ერთია, რომ უფრო ჩაქინდრული და ქვემოთ არის, ხო? ეს რა ქვია? თვალები მიმართული. მეორეა აი ასე და შენ გიყურებს. და გამოდის, რომ რაღაც აი თითქოს დაბღვერილი იყურება. არ ვიბღვირები ამ დროს, აი ჩაულებრივოთო. დაბღვერა გამოდის. აი ხო საოცრებაა და აბსოლუტურად სხვანაირად აღიქვამ, ხო? ეს სხვა შთაბეჭდილებას ტოვებს ადამიანი. ეს ერთი დააფიქსირეთ. მეორე, კიდევ უფრო მეტად თავი ჩაქინდრე და თვალები დახარე. და შეგიძლიათ აი ეს ძალიან უბრალო რამ გააკეთოთ და თქვენი შინაგანი მდგომარეობა დააფიქსიროთ. ხო? და მესამე გავაკეთოთ, თქვათ, მისათვის შედარებისათვის, მხრებში გასწორდი, ესე მკერდი გაშალე. ისერი მოიღერე, თუ ყელი მოიღერე, როგორ არის წოვა, ხო? და აი ესე. და ესეთნაირად ესე. თითქოს ზემოდან გადახედეს ხვებს, ხო? და ეს რა შთაბეჭდილებას ტოვებს და შინაგანად როგორ გრძნობ თავს, როდესაც აი ასეთ მდგომარეობაშია სხეული. ხმაც კი შემეწალა ეგრე. აი როგორი საინტერესო რამ არის, ხო? იმედია გააკეთეთ და აბა დამიფიქსირეთ, ესე იგი პირველი იყო ცოტა დაბლა და ესე, დაბღერილს რომ გავს, მეორეა ესეთი
მესამეა ესეთი და მომწერთ აი პირველმა რა შტაბიშდილება დატოვა ვთქვათ ჩემმა პოზამ, ხო? თქვენ თვითონ თუ გააკეთეთ რა შეგრძნებები მოვიდა სხეულში შესაბამისად მეორემ და მესამემ, ხო? დავუბრუნდეთ ისე ჩვენს პოზებს, ხო? აი გარეგნობა, შინაგანი მდგომარეობა, გარეგნობა, თუნდაც აი ეს თავის პოზა, რას გვაძლევს და როგორ არის, როგორ აისახება, ხო? ესე იგი უყურეთ კიდევ გვაგრძელებთ ჩვენს ექსპერიმენტს და მე პირველი პოზა იყო ესე ოდნავ, ხო, დახრილი და მეორე იყო სუნთქვათ ესე თავჩაქინდრული. მესამე იყო ასეთი. და ახლა უყურეთ. აი, ასე გასწორდი, გაიჭიმე, ისე ყელი მოღერებული და თქვი, რაც შეიძლება საწყლად, რომ თავი შეაცოდო ვიღაცას. ვაიმე რა უბედური ვარ. ხო და ესეთ პოზაში რომ ხარ, ეს სიტყვები ელემენტარულად არ გამოგდის. ძალიან კი ბატონო ამ სიტყვებს როგორც ბგერებს გააჟღერებ, მაგრამ აი ის აზრი, ის იმპულსი, ის ენერგია, რაც ამ სიტყვაში უნდა იყოს, ვერანაირად ვერ გამოგდის. ახლა მე ვამბობდი და მეცინებოდა, იმიტომ რომ სულ სხვა რაღაცას გამოხატავს სხეული, ხო? და სულ სხვა მნიშვნელობის სიტყვებს ვამბობდა, ეს ყველაფერი ერთმანეთთან დისბალანსშია, ხო? და პირიქით მე გავაკეთოთ მეორე პოზა, აი ეს მაქსიმალურად თავჩაქინდრული და დაღონებული, თვალები მიწისაკენ, რა თქმა უნდა და თქვი ვაიმე რა უბედური ვარ. ძალიან კარგად გამოდის ამ შემთხვევაში და ახლა ისევ ეს პოზა დავიტოვოთ. მოდი და ვთქვათ: ჰოი რა ბედნიერი ვარ. ესეც არ შეესაბამება, ხო? ანუ აი ეს არ არის მხოლოდ პოზა, ეს არის გარკვეული აზრი. და უყურეთ ადამიანი, რომელიც დეპრესიაშია და რომელსაც მუდმივად ხოთა შორის დეპრესიაში მყოფ ადამიანს ყოველთვის ძირს აქვს თვალები დახრილი, ხო? აი პირველი რჩევა რა შევნები გასწორდი, რამდენჯერაც გაგახსენდება გნებავს მაღვიძარა დააყენე ყოველ საათში ან ყოველ ნახევარ საათში, გასწორდი, ხო, მოიღერე ყელი და ზემოთ აწიე მზერა. ეს უკვე ძალიან დიდ აი ამ გარეგნობით, ხო, აი ამ მდგომარეობით, აი ამ განლაგებით სივრცეში შენი სხეულისა, თავისა, მხრებისა, კისრისა და ასე შემდეგ, ხო, ეხმარები შენს თავს. შესაბამისად უყურეთ ეს თავდაჯერებულობაზე რომ იყოს საუბარი, აი თუნდაც ამით რომ დაიწყოთ, ხო, რომ აი ეს გააკეთო. აი მინდა თავდაჯერებულობა. მე რა რომ რაღაც საკითხებში არ ვარ თავდაჯერებული, ხო? და უბრალოდ სხვანაირად გრძნობ თავს და შეინარჩუნე ეს პოზა. იყავი მუდმივად ამ პოზაში. თავიდან მესმის მე რომ სხეული რასაც არის მიჩვეული, ისევ ისე ჩაიჩლუტება ხოლმე, ხო? მაგრამ ჰოპ, მაღვიძარამ დარეკა, გაიხსენე, გასწორდი და შეგიძლია შენი თავი, შენი შინაგანი მდგომარეობა აი ასეთნაირად შენ თვითონვე აღზარდო. ოკეი, ისევ დაუბრუნდეთ შოვლებს, შოვლებმა რაც მოგცეს, რაც შეძლეს, ავიც და კარგიც, ხო? მოგცეს, აღგზარდეს, მაგრამ ზრდასრულ ადამიანს უკვე თვითონ შეუძლია თავისი თავის აღზრდა ამ სიტყვის საუკეთესო მნიშვნელობით. ანუ ესე იგი, რა თქმა უნდა, ურთიერთკავშირში არის ადამიანის ფსიქოლოგიური შინაგანი მდგომარეობა, ხო, და მისი გარეგნობა, თუმცა, როგორც აი ახლა ამ წუთას განვიხილეთ, შესაძლებელია, რომ გარეგანი მაჩვენებლებით ჩვენი შინაგანი მდგომარეობა გამოვისწოროთ. იქნება ეს თვალების კუთხეს აით არის თვალი მიმართული, ხო, იქნება ეს სხეულის მდგომარეობა, განლაგება სხეულის ნაწილების სივრცეში, თუ იქნება ეს ჩვენი გაფორმება, ხო, ეს არის ტანის ამოსი, ეს არის მეიკაპი, ეს არის ვარცხნილობა. მე სულ აი რაღაცა ნახევარი საათის წინ, არა, ერთი საათის წინ დავასრულე პირადი სესია მქონდა კლიენტთან და ადამიანს აქვს დეპრესია, ხო? და დეპრესია ფაქტობრივად
ცხოვრებაში არაფერი ისეთი არ მომხდარა. მე მესმის, როდესაც დეპრესია არის, თქვათ, აი, რაღაცა დიდი გამოწვევა, დიდი სტრესი, დიდი ტრაგედია მოხდა ადამიანის ცხოვრებაში და აი ამ გამოწვევას ვერ გაუძლო და შესაბამისად დაემართა დეპრესია, ხო? მისი ნერვული სისტემა ასეთნაირად ინელებს იმ გამოწვევას. მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ისე, რომ ადამიანები საკუთარი აზროვნებით, ნეგატივზე ფიქრით იგდებენ თავს შესაბამის მდგომარეობაში და ანუ არასასურველ მელანქოლიურ მდგომარეობაში და მე რა თქმა უნდა ეს გარეგნობაზეც აისახება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მივაქციოთ ყურადღება საკუთარ ფიქრებს, თუ რას ვფიქრობთ. და შესაბამისად, თუ კი ფიქრი არის არასასურველი, თუ კი ფიქრი არის ნეგატიური, თუ კი ფიქრს მივყავართ რაღაც აი განერვიულებამდე, ნეგატიურ ემოციებამდე, ცრემლებამდე.